საქართველოში ვაქცინირებული ტურისტების პირველი ნაკადი უკვე გამოჩნდა. ეს განცხადება დღეს ეკონომიკის მინისტრმა თამარ თურნავამ გვაცნო და აქვე დააკონკრეტა, რომ მარტის ბოლოს ისრაელის ავიაკომპანია სამ ტურისტულ ჩარტერულ რეისს შეაშურებს. საქართველოს საზღვრები კონკრეტულ ქვეყნებთან 1 მარტიდან გახსნა, საქართველოს გახსნა, თუმცა შეზღუდვების შემსუბუქება სხვადასხვა მიმართულებით ეტაპობრივად უკვე იწყება. ყოველივე კი იმის ფონზე, რომ საქართველო ჯერ კიდევ არ არის ვაქცინაციის მსოფლიო რუკაზე. სად არის ვაქცინა? რატომ ვერ მიიღო საქართველომ თებერვალში ფაიზერის ვაქცინის შეთანხმებული დოზა? რამდენად თანმიმდევრულია პასუხისმგებელი პირების განცხადებები და ზოგადად პანდემიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგია? საუბარს გავაგრძელებთ ექიმთან, ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგთან, ანი ქავთარაძესთან. ანი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვის. მოგესალმებით. ანი, საღამოშვიდობისა. ჩვენ ვახსენებთ, ჩვენ შესავალი დაიწყებით, რომ საქართველოს ჯერჯერობით დღეს ვაქცინა არ აქვს. ეს კონკრეტული ფაქტი რაზე მეტყოლებს და საინტერესოა, რატომ ვერ მოახერხა ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში ვერც შედეგზე ორიენტირებული მოლაპარაკებით თუ შეთანხმების წარმოება სხვადასხვა სახელმწიფოსთან, კომპანიებთან, რომლებიც ამ ვაქცინას აწარმოებს, თუ ასევე მსოფლიო თქვათ ორგანიზაციებთან, რომლებსაც აქვთ სწორედ აღნიშნული ვაქცინის მოწოდების რესურსი. საღამომშვიდობის, მივასალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რატომ ვერ მოახერხა სახელმწიფომ ვაქცინის შემოტანა? ეს კითხვა ალბათ მიმართული უნდა იყოს პასუხისმგებელი პირებისადმი, იმიტომ რომ ჩვენც ვაქცინის მოლოდინში ვართ, ამ სფეროს წარმომადგენლები, მედიცინის წარმომადგენლები, ისევე როგორც თქვენ დანარჩენი მოსახლეობა და ამ ქვეყნის მოქალაქეები. შესაბამისად პასუხი ჩვენც ამ კითხვაზე არ გვაქვს და ვფლობთ ინფორმაციას, რომელსაც გვაწვდა ამ ხნის მანძილზე სხვადასხვა სტრუქტურა, პასუხისმგებელი სტრუქტურები ვაქცინის შემოტანასთან დაკავშირებით. ამ თარიღმა რამოდენიმეჯერ გადაიწია, თებერვლის ბოლო იყო სწორედ ის თარიღი, როდესაც ჩვენ უკვე ველოდით ვაქცინას და ველოდით ვაქცინაციის აქტიური ფაზის დაწყებას, ასე ვთქვათ, მაგრამ უკვე მარტის პირველი რიცხვებია და ხედავთ, რომ ვაქცინა არ გვაქვს არც ერთი დოზა ქვეყანაში, რაც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ბევრ კითხვას აჩენს. თუ სხვა ქვეყნებმა მოახერხეს, რატომ ვერ მოახერხეთ ჩვენ? და სწორედ იგივე კითხვები გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენც იმ ადამიანებს, ვინც ვიმყოფებით აი ამ მოლოდინის რეჟიმში. მეორეს მხრივ კი შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ აღნიშნული ფაქტი პირდაპირ პროპორციულად ზრდის, ასე ვთქვათ, ყველა გადაწეული დღე ვაქცინაციის პროცესის დაწყების პირდაპირ პროპორციულ კავშირშია მომატებულ რისკებთან ახალი ინფიცირების შემთხვევების გაჩენის, შესაბამისად უკვე ჰოსპიტალიზაციის რაოდენობის გაზრდის და შემდგომ უკვე სამწუხაროდ ლეტალობის მაჩვენებლის მომატების. ანი, აუცილებლად დღეს ჯერ კიდევ გვაქვს სამწუხაროდ. დიახ, რისკებთან დაკავშირებით მოგვიანებით უფრო ვრცლად აუცილებლად კითხავთ, თუმცა თქვენც აღნიშნეთ, რომ ბოლო შეთანხმებული პერიოდი ვაქცინაციის კონკრეტული დოზების მიღების იყო თებერვლის ბოლო, თუმცა ვერ მიიღო ჩვენმა ქვეყანამ ვაქცინა. საინტერესოა, მარტის თვიდან უკვე რა სახის საჯარო განცხადებები და დისკუსია ვიხილეთ, ძირითადად რაზე იყო აქცენტი გაკეთებული სხვადასხვა პასუხისმგებელი პირისგან, ასე ვთქვათ, და ასევე ძალიან საინტერესოა, რამდენად გამართლებულია ამ პერიოდში უკვე იმ ვაქცინების დოზის მიღების შესაძლებლობა, რომელთაც არ გაუვლიათ კვლევის შესაბამისი ეტაპები და ასე ვთქვათ, არ არის ავტორიზებული. დიახ, ამ ფონზე, როდესაც უნდა შემოსულიყო ავტორიზებული ვაქცინები და ვერ მივიღეთ რეალურად დათქმულ დროში, ძალიან გააქტიურდა თემა არაავტორიზებული ვაქცინების შესახებ, რასაც მე პირადად და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა, რა თქმა უნდა, არ მიესალმება. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ვაქცინა, რომელმაც ავტორიზაცია მიიღო, ისედაც დაჩქარებულად გაიარა სამი ფაზის კვლევა, რომელიც ეკუთვნის ნებისმიერ მედიკამენტს თუ ვაქცინას, რომელიც ჩვენამდე მოდის და ჩაეშვება, ასე ვთქვათ, აქტიურ მოხმარებაში სხვადასხვა ქვეყანაში. შესაბამისად ეს იყო ისედაც დაჩქარებული პროცესი და ამ ვაქცინებმა მიიღო გადაუდებელი აუცილებლობის გამო ავტორიზაცია. და რაც შეეხება იმ ვაქცინებს, რომელზეც არის საუბარი ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩინურ და რუსულ ვაქცინებზე, აღნიშნულ ვაქცინებს მესამე ფაზის კვლევა საერთოდ არ გაუვლიათ, ისე ჩაუშვა ამ ქვეყნებმა თავის ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მოხმარებაში, ისე დაიწყო, შეგვიძლია ვთქვათ, გამოცდა უშუალოდ უკვე პოპულაციაში და შესაბამისად ცანდაობა მისი ძალიან დაბალი არის. ამიტომ
ჩვენ ველოდით და დღესაც ველით და მე კიდევ მაქვს იმედი იმის, რომ ჩვენ მივიღოთ ავტორიზებულ ვაქცინებს აუცილებლად და არა იმ ვაქცინებს, რომლებსაც ბევრი კითხვის ნიშანი აქვს ჯერ კიდევ დარჩენილი სამეცნიერო თვალსაზრისით. იქიდან გამომდინარე, რომ მედიცინა ზოგადად ყოველთვის მტკიცებულებებს ეყრდნობა, არის მტკიცებულებებზე დაყრდნობილი სფერო, ასე ვთქვათ, და ჩვენ საკმარისი მტკიცებულებები აღნიშნული ვაქცინების მისაღებად და იმისთვის, რომ კარი გავხსნათ და ვიყოთ მშვიდად, ნამდვილად არ ყავს. ანი ჩვენ ასევე გვაინტერესებს შემდეგი საკითხი, თქვენ დასაწყისში ახსენეთ, ვთქვათ, COVID პანდემია და საქართველოს რეალობა, ხო, ამ შემთხვევაში დაინიცირებულ მოქალაქეების საკითხიც. თუმცა ჩვენ ხედავთ ესეთ მიმართულებას, რომ უკვე რიგი სანქციების, უბრალოდ რიგი შეზღუდვების, რომელიც ჩვენ სახელმწიფოში არსებობს, შემსუბუქდა. მეორე საკითხი არის, შემდეგი საკითხი არის, რომ საზღვრების გახსნა რამდენიმე ქვეყნისთვის, სადაც შესაძლო ტურისტულ ნაკადსაც ველოდებით, თქვენ აი როგორ ხედავთ, როგორ შეაფასებთ, ამდენად თანმიმდევრულია ეს ნაბიჯები ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე? ერთის მხრივ, ვაქცინირებული ადამიანებისთვის ქვეყნის გახსნა ალბათ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და ეს წაადგება ჩვენს ეკონომიკას, რომელიც დღეს ნამდვილად ძალიან რთულ მდგომარეობაშია. მეორეს მხრივ კი გახსნა ასე ხელაღებით, როგორც ჩვენ მივიღეთ აი ამ კვირის დასაწყისში, რაც დაანონს და რეალურად სულ რამოდენიმე დღით ადრე და გახსნა მოხდა ფაქტიურად ყველაფრის ერთდროულად, იმის პარალელურად, რომ ჩვენ არც ერთი დოზა ვაქცინა არ მიგვიღია დღეს ქვეყანაში, მე პირადად გაუმართლებლად მიმაჩნია და რაღაც არაგეგმაზომიერი ნაბიჯები გვაქვს სახეზე, რაც ბადებს საფუძვლიან ეჭვს იმის და მოლოდინს, უფრო სწორად, შიშნარევი მოლოდინი მაქვს მე პირადად იმის, რომ ჩვენ დავდგებით იგივე რეალობის წინაშე, რაც ჰქონდა შემოდგომაზე, რაც თქვენს რეგიონში დაიწყო პრინციპში და მაშინვე ვაანონსებდით ჩვენ, რომ აჭარის რეგიონიდან ასეთი გავრცელება, ეს ტალღა, რომელიც აჭარიდან მოდიოდა, მოვიდა და თბილისამდეც და ასეც მოხდა რეალურად. და ამავდროულად ასევე უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ სისტემა, რომელიც ამ პროცესს ემსახურება, ასე ვთქვათ, მას არ განუცდია ასეთი რაღაც განსაკუთრებული ორგანიზაცია, ხომ? ამ სისტემას ძალიან ესეთი ტიფე ფორმა აქვს, ასე ვთქვათ, კლავ და ამიტომაც არის შიში, რომელიც მაქვს მე და რომელიც აქვს ბევრ ჩემს კოლეგას, რომ კლავ გაიზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა, თანაც ეს ყველაფერი დასტურდება იმითაც, ვთქვათ, აი ეს მოლოდინები, რომ ნიღბის ტარების პროცენტული მაჩვენებელი ძალიან არის შემცირებული, ეს რაღაც ისე შეუიარაღებელი თვალით და კვლევის გარეშეც ნაცვლად ჩანს, როდესაც დავდივართ ქუჩაში ან შევდივართ სავაჭრო ობიექტებზე, არასწორად ატარებენ ადამიანები ნიღბს, ან საერთოდ არ უკეთიათ ნიღბი და მოშვებულია რაღაცნაირად მოსახლეობა და პრინციპში იგივე მდგომარეობაში ვართ, როგორც ვიყავით შემოდგომის დასაწყისში. განსაკუთრებით დედაქალაქს ეხება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგ პერიოდისთვის უკვე თქვენს რეგიონში საკმაოდ აქტიურ გავრცელებას ჰქონდა ადგილი. ანუ რომელსაც ალბათ სიფრთხილეა მეტი საჭირო გახსნის პროცესში, მაგრამ უკვე გახსნილები ვართ და რისკებიც შესაბამისად ბევრად მაღალია, ვიდრე ჩაკეტილ მდგომარეობაში იყო. დიახ, ანუ როდესაც საუბრობთ გათვლილ თუ გაუთვალისწინებელ საფრთხეებსა და რისკებზე, ბევრ ქვეყანაში რაოდენობა COVID ინფიცირების გაიზარდა ახალი შტამის გავრცელების შემდეგ. ამ მხრივ რამდენად ვფლობთ ინფორმაციას და რამდენად ხედავთ სრულ სურათს საქართველოსთან მიმართებაში ახალი შტამით გავრცელებისა თუ რეინფიცირების შესაძლო შემთხვევების შესახებ? დიახ, ძალიან კარგი შეკითხვაა ეს, იმიტომ რომ რაღაც ამ საკითხს თითქოს არ ვაქცევთ ყურადღებას და მიყურადებული გვაქვს. სინამდვილეში ძალიან მოგვიახლოვდა ეს უკვე სახეცვლილი შტამები, სხვადასხვა ტიპის შტამები, რომლის დაინფიცირების რისკი უკვე იმ ადამიანებსაც აქვს, ვინც გადაიტანა, ასე ვთქვათ, COVID-ი, და სწორედ დაგვიანებული ვაქცინაცია, რაც უფრო მეტად დაგვიანდება ვაქცინაციის პროცესი, მით უფრო მეტი დრო ექნება ვირუს იმისთვის, რომ განიცადოს სხვადასხვა ტიპის მუტაცია და მოგოვლინოს უკვე სახეშეცვლილი. რაც უფრო სწრაფად მოხდება დედამიწაზე პოპულაციის ვაქცინაცია, მით უფრო ნაკლებია შანსი იმის, რომ სხვადასხვა ტიპის შტამები გავრცელდეს, ასე ვთქვათ, და უკვე არსებულ სახეცვლილ შტამებს, რაც შეეხება საკმაოდ ასე გეოგრაფიულად რო გადახედოთ, საკმაოდ ახლოს არის და
Тех набиджებს რა შეეხება ასეთი ტიპის ნაბიჯებს სახელმწიფოს მხრიდან ვერ ხედავთ და ძალიან ცუდია ეს მომენტი იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი გვაქვს ქვეყანაში ანტივაქსერული დამოკიდებულების აი მითების რომელიც თქვენ ახსენეთ ცრუ ინფორმაციის რომელიც ძალიან აქტიურად ვრცელდება სხვადასხვა არხების საშუალებით ასე ვთქვათ მათ შორის სოციალურ ქსელში სხვადასხვა წრეებში და ისედაც პრობლემა გვაქვს ჩვენ ვაქცინაციის მუდმივად გვაქვს ჭიდილი ამ თემასთან და აი ახლა მით უმეტეს კოვიდ საწინააღმდეგო ვაქცინა ვაქცინისადმი სკეპტიციზმი ძალიან მაღალია მათ შორის სამედიცინო წრეებში არა მხოლოდ საქართველოში არამედ ბევრ განვითარებულ ქვეყანაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას მიეწოდოს სწორი ინფორმაცია, მეცნიერებაზე დაფუძნებული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა კვლევის შედეგად გვაქვს ჩვენ დღევანდელ დღეს უკვე მიღებული და ადამიანებმა გაცნობიერებულად მიიღონ აღნიშნული ტიპის ვაქცინები, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ვაქცინა და ამისთვის არის საჭირო სხვადასხვა ტიპის კამპანიების ჩატარების ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა. კოვიდთან მიმართებაშიც და ზოგადადაც და ახლა განსაკუთრებით წვავე დგას ეს საკითხი და ასეთი ტიპის ნაბიჯები და ეს სხვადასხვა ტიპის კამპანიები ნამდვილად არ შეინიშნება, არ ვიცი რითია ეს განპირობებული, შეიძლება იმითაც რომ ვაქცინა ასე აგვიანებს, მაგრამ რაც არ უნდა დააგვიანოს, დღეს უკვე აღარ გვაქვს დრო ჩვენ იმის რომ გადავდოთ ასეთი ტიპის კამპანიების წარმოება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა შეგვექმნება ხვალინდელ დღეს უკვე იგივე შტამებთან მიმართებაში და იგივე ინფიცირების რაოდენობასთან და ლეტალობის მაჩვენებელთან მიმართებაში. დიახანი, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი, როდესაც პანდემიაზე და ვაქცინაციის მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ. ანი ქავთარაძე, ექიმი, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი იყო ჩვენი Skype სტუმარი. დავემშვიდობები ჩვენ ანის